შაბათის გუნდი სეზონს ხსნის ოლიგარქის პარტიის შიდა მიმოწერებით. რა უნდა ელაპარაკოთ მთავრობის წევრებს? მენ აგზავნიდით message box-ებს. ის რაც აქამდე პარტიის კედლებში იმალებოდა, დღეს მთელი საქართველო გაიგებს. მე წერ, მე. ირეკლიკობა ხიძე იყო, სადამე მე ვინც აგზავნიდა? ჩვენ მოვიპოვეთ 100-ზე მეტი წერილი, რომელიც პრემიერებს, მინისტრებს, თბილისის მერს და პარლამენტის წევრებს ეგზავნებოდათ. მე თქვა მე რომ message box-ში ჩერდება და პარტიას ჩერდება პარტიას. დადასტურდა მათ წინასწარ დაწერილი ფრაზებით და წინასწარ შერჩეული სიტყვებით ბიძინა ივანიშვილის ქებას და დიდებას ავალებენ. ეს შინაგან საქმეთა მინისტრობის დროინდელი მეილი უნდა იყოს. ანუ ხსნიდით ამ მეილებს. უნდა გამეხსნა, თუ არ ხსნიდი, უნდა გამეხსნა. ოლიგარქს თუ ქება დააკლდება, შესწორებული წერილები იგზავნება, სადაც ჩამატებულია ახალი ფრაზები, რომელიც ბიძინა ივანიშვილს ყველაზე მეტად გაუხარდება. არა მარტო პარლამენტის წევრებთან, პოლიტიკურ თანამდებობის პირებთან, ყველასთან, სამხედრო წესრიგს დაემსგავსა ეს ყველაფერი. ხალხის მიერ არჩეული პოლიტიკური ლიდერები, ჩვენ რომ გონია რომ ქვეყანას მართავენ, ნახეთ როგორ აქცია ოლიგარქმა შეკვეთილი ქების გამხმოვანებლად. მეილებიდან კიდე იხე. ვინ გეკითხება შენ? მითითებებს. ფეხებზე კიდე. აი საპარე. დღეს 8 საათზე შიშებით შეპყრობილი რუსული ყაიდის მართველი. ხომ გაგწვია გაუნტარი შუშები რისი გეშინია? ჩემი? მხოლოდ ჩვენმა გუნდმა გადაიღო და დღეს თქვენ გაჩვენებთ როგორ ამოწმებს თავად შუშის აკვარიუმს, ვიდრე სცენაზე ხალხის წინ დადგება. ყველგან იქნება, სადაც იქნება. ამაზე უმეტ დავალება რა მოქმედებს. ტყვია გაუმტარ აკვარიუმში ბიძინა ივანიშვილი მისი პარტიის ლიდერებსაც კი არ უშვებს. და სხვა მთავრობის წერობის პრემიერი პირველ რიგში რომ იდგეს შუშის მიღმა, მას არ ჭირდება დაცვა. პასუხს ვერ გაქცევ. 8 საათზე ნახეთ გალია, რომელიც პირდაპირ ტელეტრანსლაციის კადრებში არ ჩანს, თუმცა რეალურად შუშის აკვარიუმს თავზე აქვს გადაფარებული. ნუ ეს შუშები თვითონ ბიძინა ივანიშვილის დაცვის სამსახურმა მოიტანა? ხომ არ იცით საქართველოში დაამზადეს თუ არა? ოცუცოდეთ ვერ გეტყვით. ხელისუფალი, რომელსაც ხალხის ეშინია და რომელიც მის ქვეშ მრდომებს, მისი ქების დავალებებს აძლევს. ეს არის ბიძინა ივანიშვილის კიდევ ერთი დიდი საჩუქარი საქართველოსთვის. ზუსტად ამთხოვა, რასაც აქ თავაზობდნენ, იმას ამბობთ თქვენც. დიქტატორული მართლობის ყველა სიმპტომი 8 საათზე ნახეთ ვის ხელშია ჩვენი ქვეყანა. ფენია ეს ტერიტორია თუ ნუნ თამაზა შუშა? ჩემი პირადად. როგორ აღმოჩნდა არწივის ხეობის ტერიტორია ღარიბაშვილის ახლო მეგობრის ხელში? არის თუ არა მთის წვერის რეალური მესაკუთრე ნუნუ თამაზაშვილი? ვინ მიგასწავლა ამ რამშობას ნახევ? გასაოცარი ტერიტორია არწივის ხეობაში სახელმწიფომ გასაყიდად საგანგებოდ ნუნუ თამაზაშვილის მეგობრისთვის გამოიტანა. კვადრატული მეტრი ნინა კობახიძეს 2 და 67 თეთრად მისცეს. 2 გადგეს ვინ მაგაყიდეს წყალს არ არის გაყიდეს ერჭიკოს. ჩვენ ვარკვევდით და შაბათ საღამოს მოგიყვებით. ბაკურიანის ტყის შემდეგ არის თუ არა ამჯერად არწივის ხეობის მთის მფლობელი ღარიბაშვილების ოჯახი. ვერცეთი ჩინოვნიკი ვერ იცხოვრებს უფრო კარგად, ვიდრე იცხოვრებს საშუალო მოსახლე. ასეთ საქართველოს ბიძინა ივანიშვილი გვპირდებოდა და შეგვჭა ასეთი. აქ ბლოკპოსტია, იმიტომ რომ ნუნუს დაბადების დღეა მოქალაქეებს გზაზე არ არის. ნუნუ თამაზაშვილის დაბადების დღის გამო ღარიბაშვილების შატომდე მისასვლელი გზები სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურს დააკეტინეს. ჩააკეტინეთ. სოფლის მაცხოვრებლებს სახლებამდე არ უშვებდნენ, რომ მიწვეული სტუმრებისთვის ვინმეს მყუდროება არ დაერღვია. არ გიშვება? რატო არ შეიძლება რომ დაჩაზიაროთ? ქალბატონის ნუნ თამაზაშვილის დაბადების დღეა და ქუჩაში, წვიმაში სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის თანამშრომლები ჩააყენეს, რომ უცხო მანქანები იმ ტერიტორიას არ მიახლოვებოდა, სადაც ნუნუ თამაზაშვილი მეგობრებთან ერთად დაბადების დღეს იხდიდა. ქვენ არ გაგატარეთ. ათაშას გაატარეთ. ქვენ არ გაგატარეთ. ბატონო ზურა გზებსაც აკეტინებთ უკვე? ორებო. ქართულ ოცნებაში რუსული პასპორტით. ვინ არის ის უცნობი ხალხი, რომელიც ოლიგარქმა საარჩევნო სიაში შემოგთავაზა? გვენი დამსახურებით მოხვდა ის ქართული ოცნების სიაში. თუ რუსული პასპორტი პოლიტიკოსისთვის ნაკლი არ არის, რატომ დათმო ივანიშვილმა რუსეთის მოქალაქეობა 2012-ში? რუსეთში ბიზნესი დღემდე აქვს. ღარიბაშვილ სიაში არც ერთი კაცი არ ჩაუსვეს. კობახიძემ მისიანებს ადგილები პირველ ოცეულში გაუნახდა. ირეკლი კობახიძე თქვენი ადგილია პოლიტიკური, ხო? ის ვინც ოცნების დასაცავად მზად იყო ყველა დაელანძღა, ახლა ელოდებიან
და რჩება თუ არა მათვის ადგილი საგმე. როგორ მოხდა რომ ვერ მოხდით 20-ში, არ გაფასებენ პარტიაში? პარლამენტში მოხვედრის ვნებათა ღელვა ქართულ ოცნებაში და მომლოდინეთა გრძელი რიგი მართულ პარტიაში. ბატონო ბექა, თქვენ მერამდენე იქნებით სიაში? 8 საათზე ნახეთ, რა იმალება რეალურად გაღიმებული სახეების უკან. ეს იყო ქალბატონი ეკახვედელიძის თხოვნა? თუ ბიძინა ივანიშვილმა შესთავაზა. ვინც სახელი ეკახვედელიძესთან მეგობრობით გაითქვა, დეპუტატის გარანტირებული სავარძელი უბოძეს. მისი პოზიციიდან და აქტიურობიდან თვითონ შტაბთან კონდო ურთიერთობა. არადა ფეისბუქში სხვები უფრო მეტად აქტიურობდნენ, მაგრამ მათ გარჯა არავინ დაუფასა. თქვენ მასიძე, ეს კომპანია გადააფორმა სხვა ადამიანებზე იმისათვის, რომ პასუხისმგებლობას აერიდოს. საბავშვო ბაღები, რომლის ასაშენებლად ბიუჯეტიდან ირეკლი ზარქუასიძეს მილიონები მისცეს, ისევ დაუსრულებელია. რეალურად ბაღი არ არსებობს და ამისთვის კილომეტრები უნდა გამოიარონ. ზოგიერთ ბაღში, სადაც წელს ახალი სასწავლო წელი უნდა ეზეიმათ, მშენებლობაც კი არ დაწყებულა. გითხარით, მე მგონი ამოწურავი პასუხი. ბატონო ფანდილფერმა კითხო. ბატონო ფანდილფერს გაგვადა მე. ყველას მლანძღველი დეპუტატის ირეკლი ზარქუასიძეს, რაც უნდა აეშენებინა არა აშენა. ბოლო გაფრთხილება მიბზანდით. რაც უნდა გაერემონტებინა არ გაარემონტა. სახელმწიფოსაგან დიდი ფული აიღო და კომპანია ვალდებულებებით სხვას გადაუფორმა. არ გადააფორმა, გაყიდა კომპანია კაცს. ნულა რა, სხვა შორის ესეც წამოვიღე, რომ ნულარეთ არის გადაფორმებული ეს კომპანია. მუშებს, ვინც ბაღების ასაშენებლად დაიქირავეს, ფული არ გადაუხადეს და გაქცევაზე არიან. ალბათ დაიხურავთ და ბოდიშ მოუგზითამ სოფელსაც გაუკუჩოთ ესე სწორად. ხალხი, ვისაც ვალდებულება აკიდებული კომპანია ზარქუასიძემ გადაუფორმა იმალება. ნუ იღებ გეუბნები, კაცო. ბავშვები, ვისაც ახალ ბაღებში სასწავლო წელი უნდა დაეწყოთ, ან ქუჩაში დარჩნენ, ან კილომეტრებით შორს სხვაგან დადიან. არ გაუწია. შევა ფიბაიბურა. დღეს 8 საათზე ჩვენი გუნდის ახალი ჟურნალისტური გამოძიება. რას იღებენ ოცნების სახეები ყოველს ლანძღვის სანაცვლოდ. დავსვათ კითხვები დღეს შაბათის ეთერში. ხება 67 წლიანი სასწელი იმისთვის, რაც არასდროს არ ჩამიდენია. წახვედით, ბიჭებო. გერმანიაში საქართველოს ნაკრების საგულშემატკივროდ წასული ხომაგი სტადიონის ნაცვლად ციხეში აღმოჩნდა. არის არ ყოფილი ინფორმაციას ახალ საკითხთან დაკავშირებით. საქართველოს მოქალაქეს, რომელიც ჩვენმა მესაზღვრებმა უპრობლემოდ გაატარეს, გაირკვა რომ მთელს მსოფლიოში ამერიკის მოთხოვნით ინტერპოლი ეძებდა. წეს რომ ვარ ინტერპოლის მიერ წითელი ციркуლარით 22 ქვეყანაში ძებნილი და უნდა დამაპატიმრო. რატომ დაუმალეს ამბავი თბილისში? 8 საათზე კავშირზეა გერმანიის ციხე. 4 კედელში მესამე წვე დაიწყო და საერთოდ ვერაფერს ვერ ვშვები პატიმრობაში ვარ, რომელიც უსასრულოდ შეიძლება გაგრძელდეს. ინტერვიუ კაცთან, რომელსაც ამერიკული ბანკების ანგარიშებიდან ამერიკელების მონაცემების მოპარვა შეედება ბრალი. ზარალი არის და ამერიკის ბიუჯეტზე და მოქალაქეებზე მიღებული 7 მილიონი აშშ დოლარზე არის საუბარი. სახელმწიფომ 67 წლიანი პატიმრობისთვის განწერული საკუთარი მოქალაქე განსაცდელში მიატოვა და საელჩოს ციხეში მყოფი არც კი მოუკითხავს. რაღაცნაირად დაგვეხმარეთ. 67 წელი თელი ცხოვრება. 8 საათზე ნახეთ, როგორ აღმოჩნდა საქართველოს მოქალაქე კიბერკრიმინალების ხაფანგში.